გამარჯობა, მე გახლავართ მაია შანშიაშვილი, თბილისი ჰილსის კომერციული დირექტორი. ჩვენ დავიწყეთ ვიდეო რგოლების სერია, რომელშიც გაგიზიარებთ ჩემს გამოცდილებას დეველოპმენტში და გავცემ პასუხს ყველა იმ ხშირად დასმულ შეკითხვას, რომელიც ჩნდება უძრავი ქონების შეძენისას. Ბევრი მომხმარებელი აღმოჩნდება დილემის წინაშე ხოლმე. Apartamenti tu kerzo sakhli. I am გადაწყვეტილების მიღება ნამდვილად ძალიან ბევრს უჭირს. Აქ არის რამდენიმე ფაქტი გასათვალისწინებელი, რომ უფრო მკაფიოდ გამოჩნდეს მომხმარებლის საჭიროება. Პირველ რიგში გასათვალისწინებელი არის ცხოვრების დინამიკა. მარტო აპირებთ თქვენ ცხოვრებას დიდოჯახთან ერთად, ცხოვრების სტილიდან გამომდინარე. Მეორე ეს არის ლოკაცია. ლოკაცია ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მოგეხსენებათ ქალაქის ცენტრში, სადაც უფრო урბანიზირებული არის ცხოვრება. Იქ გაცილებით დიდი მოთხოვნა არის ბინებზე. Თუმცა COVID-ის შემდეგ ტენდენციებმა გვანახა, რომ ძალიან გაიზარდა მოთხოვნა მიწის ნაკვეთებზე. Რაღაცნაირად გადაფასდა შეხედულებები და აშკარად მოთხოვნადი გახდა ქალაქთან ახლოს მიწის ნაკვეთები. Და ასევე დამოკიდებულება ქონების შენახვის დამოკიდებულებას გულისხმობ. Აპარტამენტის შენახვა გაცილებით მარტივი არის, ვიდრე კერძო სახლის შენახვა. I am ძირითად სამ პუნქტს თუ გავითვალისწინებთ, ლოკაციას, ცხოვრების დინამიკას და ქონების შენახვას, უფრო მარტივად მივიღებთ გადაწყვეტილებას. Gadavidet şimdiki şekit hazır.